ქალბატონი ლა ბაჟას ვერ მედიაში როდის არის რა სიტუაციებს ეს პოზიციება და რას თავაზობ ქართულ მედიას მომსალოდით ყველას მინდა ქართულ მედიას შეთავაზოთ ძალიან საინტერესო პოზიტიური იდეა რომელიც ერთხელ გამხარისებს ჩვენს საზოგადოებას და გამხარისებს ძალიან მნიშვნელოვანი საინტერესო ინტელექტუალური შემეცნებითი ხება თავად ქართულ მედიასთვის იდეა შემოგვიგულია ბაჟებშაულას დიდი ქართული პოეტი სოფლიოშოვის ქართული პოეტის მოაზროვნებს ბაჟებშაულას ბიოგრაფიის იმ ეტაპით როდესაც ის ჟურნალისტობდა და ისაზრდა კორესპონდენციებს ისაზრდა ძალიან თამამ მასალებს თიანეთიდან სხვადასხვა რეგიონებიდან საიდანაც ის მუშაობდა ისეულდა და ცხოვრობდა და მოღვაწეობდა ისე როგორც ნებისმიერი ყველა დროის წესიერი და თამამი და აბედური ჟურნალისტი და მუშაობდა და მოღვაწეობდა სწორედ ამიტომ ქონდა რომ ძალიან დიდი პრობლემა აჩუბებდნენ აბეზლებდნენ ჭუბობდა შეიძლება კონფლიქტი ადგილობრივი მოხელეებთან სამოსამართლებთან და ასე შემდეგ მოკლედ ყველა თავის ბაჟას ბიოგრაფიის ამ ეტაპში ძალიან ბევრი გამედული და წესიერი ჟურნალისტი თავის ბიოგრაფიას დაინახავს და შეიძლება ვთქვათ რომ ეს არის არამხოლოდ დიდი ქართული შემოქმედი და კლასიკოსი ჩვენი არამედ ქართული მედიის სასახელო წინაპარი და მე თავაზობ რომ დღევანდელი 155-ე დაბადების დღე ბაჟებშაულასი 14 ივლისი გამოცხადოთ ბაჟას დღე მედიაში და ერთხელ მაინც პირველად საქართველოში აღნიშნოთ ის როგორც მედია სოლიდარობის ჩარჩოში აღნიშნოთ ბაჟას დღე აღნიშნოთ როგორც თქვენი მედიის ქართული მედიის თავის საუბრენახების წინანდელი კოლეგის დღე და მედია სოლიდარობით ჩავატაროთ ეს დღე. ეხლა რა გულისხმობ რა პროგრამაა თამის კანალოში. მე თავაზობ ორ ეტაპად ამ დღეს ეს პირველი ეტაპი იქნება ბაჟას დღე მედიაში და მეორე ეტაპი იქნება მედიის დღე ბაჟას სახელმწიფოში ჩარჩოში. ბაჟას დღე მედიაში ამ აქციის ფორმატში მე ფიქრობ საინტერესო იქნება ძალიან კარგი რომ ყველა ტელევიზია ყველა საინფორმაციო საშუალება ვისაც დაუშვათ დღეს აქტივობა იქნება და რა სახის აქტივობა უნდა ქონდეთ რა სახის მასალებსაც არ უნდა აშუქებდნენ პოლიტიკა იქნება სოციალური თემები იქნება კულტურა იქნება ტოლერანტობის თემა იქნება ადამიანის უფლებები იქნება საგარეო ორიენტაციის თემები იქნება თქვენ წარმოიდგინეთ ყველა ამ დღევანდელ გამოწვევაში ყველა ჟურნალისტი მასალების და პუბლიკაციების მომზადების დროს აუცილებლად იპოვის ბაჟას პასუხს აი ორი საუკუნის და ბევრი საუკუნის წინანდელი და ბევრი საუკუნის განმავლობაში გაცემული და 25-ამდე სიტყვის პასუხს, კითხვის პასუხს იპოვის. და ძალიან კარგი იქნებოდა თუ პუბლიკაციების მომზადებისას, მასალების მომზადებისას გამოვიყენებდით ვაჟას ციტატებს, ვაჟას ნააზრებს, ვაჟას აი ნაწყვეტებს მისი პუბლიკაციიდან, მისი ნააზრებიდან და ასე შემდეგ. მე ვთავაზობთ იმასაც, რომ იყოს შეფუთული ეს დღე, ვაჟას დღე მედიაში. და საინტერესო იქნებოდა თუ წამყვანები დილის გადაცემების მაინც ან დილის საინფორმაციო გამოშვებების მაინც შეიმოსებოდნენ ვაჟას მაისურებით. ეს ძალიან პოზიტიო, ძალიან სახალისო, ძალიან სასიამოვნოს გახდიდა საზოგადოებისთვისაც, თავად მედიისთვისაც. საინფორმაციო დღეს შემდეგაც შეუძლია და შეცვალონ, მაგრამ დღის განმავლობაში ყველას რომ ამცნოთ, რომ დღეს არის ვაჟას დღე მედიაში, დღეს ჩვენ ვაზროვნებთ კითხულობთ დღევანდელი დღისთვის ემზადებით და არის ინტელექტუალური და შემეცნებითი დღე გარდა საინფორმაციოსი, მე შემიძლია მივაწოდო საინფორმაციო საშუალებებს, თავად მივაწოდო დაბეჭდილი მაისურები ვაჟას ფონდის სახელით, თუმცა შეუძლია საინფორმაციო საშუალებებს მედიის წარმომადგენლებს დაბეჭდონ თავად მედიის ვაჟას მაისური ინტერვიუების აღების დროს კონდეთ სენდაპების დროს ჩაწერონ და ვაჟას მაისურთან ერთად თავიანთი ლოგოც დაწერონ და ხატონ ზედ. მოკეთ ეს იქნება ერთიანი ეს სასტიამონო საინტერესო ინტელექტუალური შოუ. დღეს მეორე ეტაპი ამ ღონისძიების არის მედიის დღე ვაჟას სახლ-მუზეუმში. მე 5 საათისთვის დაახლოებით ესე, როდესაც დილის იმ საინფორმაციო აქანალიას ასე თქვა საქმეს მოითავებენ დედაქალაქში, გვეწვიან ვაჟას სახლ-მუზეუმში ყველას გამორჩეული, ყველა თაობის ჟურნალისტს, ყველა პრესის აგენტოს, ტელევიზიის წარმომადგენელს, ვეპატიჟები. მე თავიდანვე არ მინდა შემოგთავაზოთ რაიმე სახის სცენარი, ვფიქრობ რომ შევიკრიბოთ ერთად ქართული მედია, ჩვენ ხომ ჩვენი კოლეგის დღეს აღნიშნავთ. გადავანაწილოთ იქნებიან მსახიობები, ჩვენი მასპინძლები, მუსიკალური განფორმებელი, ხალის შემოტებენ დები ნაყეურები, შავლების მასპინძლები. საერთოდ და გადავანაწილდეთ და მაქვს ძალიან ბევრი ვიქტორინა, ძალიან ბევრი კონკურსი საინტერესო. კონკრეტულად ჩარდალში რა? დიახ, ჩარდალში, ჩარდალის ღონისძიებაზე ვსაუბრობ ახლა. რამდენიმე კონკურსი მაქვს გადავნაწილდები ტელევიზიები და ერთმანეთს შევეჯიბრებით გამოვავლენ ცოდნას, ვინ უფრო უკეთესი თავისი პროფესიული წინაპრის შემოქმედება და პრიზები გვაქვს დაწესებული დეკლამაციაში, ლექსის კარგად ცოდნაში, მეტი ლექსი იცის, პრიზები გვაქვს დაწესებული ბიოგრაფიის ცოდნაში, პუბლიცისტიკის და პროზის ცოდნაში და ასე შემდეგ. საინტერესო პრიზებს აწესებენ ჩვენი
ჩვენი მხარდამჭერები, მუდმივი მხარდამჭერები გვყავს, რა ვიცი, თუ შეიძლება ამის დასახელება PSP ჯგუფი დააწესებს, ბრის ინდუსტრიული ჯგუფი და ესა ჩვენი მუდმივი ზედაზნელი გავიმას მიმდება და ასე შემდეგ. ვრაკია ჯორჯია შემოგვიერთა წელს ეს კომპანიები არიან მუზეუმის მეგობართა კლუბი, გაგახსენებთ, ისინი ყოველთვის ჩვენ გვერდით არიან, PSP განსაკუთრებით ყოველთვის ჩვენ ღონისძიების გვერდით არიან და მათი ხელმოწერები პერგამენტზე, სადაც წერია მუზეუმის მეგობართა კლუბი, მუზეუმის გადაეცა და ჩვენ ყოველთვის მადლიერებას გამოხატავთ მათ მიმართ. ჩვენ გვექნება საშუალება იმის, რომ მედია საშუალების წარმომადგენლები შევსვათ ცხენებზე, თუ მათ ექნებათ ინტერესი და სურვილი და ვინც ფლობს ამ ხელოვნებას, იჯირითონ, აქაც საინტერესო პრიზები გვაქვს და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც პრესრელიზებში მაქვს გაწერილი და წინასწარ მიტომ მოგიწვიეთ და ვაკეთებ განცხადებას, რომ რა თქმა უნდა ცოტა უნდა მოგემზადოთ, ქართველები მედიის წარმომადგენლები გადავათვალიეროთ ვაჟა და ვიცხოვროთ ერთი დღე მაინც ვაჟათი. მაქვს რამდენიმე მიმართულება მიცემული ვაჟასთვის და ჩვენი ქვეყნისთვის დღევანდელი გამოწვევის აქტუალური თემები: ვაჟა და ჰუმანური მსოფლიო, ერთი მიმართულება, ვაჟა საქართველო და ევროპა, მასაუბრებთა ერთიანი სივრცე და ვაჟას პოსტულატები ადამიანის უფლებათა დეკლარაციაში. თუ რომელიმე ჟურნალისტი გადაწყვეტს, რომ ამ მიმართულებით სტატია მოამზადოს, სიუჟეტი მოამზადოს და ეს თემები გააჟღეროს, ამისთვის ჩვენი პარტნიორი კომპანიები რაკია ჯორჯია, PSP და ინდუსტრიული ჯგუფი ცალკე პრის საინტერესო საჩუქარს ამზადებს გამარჯვებული ტელევიზიის მედიის წარმომადგენლებისთვის. და ბოლოს, თუ თქვენ ამ ღონისძიებაში მოგეწონებათ ან არ მოგეწონებათ, ან რამე ნაკლულვანება გექნებათ წარმოსახვის, შეგიძლიათ მოგაწოდოთ თქვენი იდეები და ან კიდევ იქვე სურპრიზად რაიმე თქვენი კორექტივები, თქვენეული კორექტივები შევიტანოთ აქციის მიმდინარეობისას. ასე რომ გელოდებით ყველა ჩარგალში 14 ივლისი კიდევ ერთხელ ვაცხადებ ვაჟას დღე მედიაში და საღამოს მედიის დღე ჩარგალში ვაჟას სახოზეებში.